ყოლა მოსკიდვა, შანტაჟი, მუქარა, დაშინება, ეს არის მცირე ჩამონათვალი იმ დარღვევებისა, რომლებიც წინა საარჩევნო პროცესში უკვე ფიქსირდება ბოლო დღეების განმავლობაში. უკვე ხელჩართული დაპირისპირებაც გაიმართა არაერთ ადგილზე, როგორ მივალთ 31 ოქტომბრამდე და როგორ წარიმართება წინა საარჩევნო პროცესი, ამაზე ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში სხვადასხვა სტუმრებთან ერთად. გადაცემის ყველა სტუმარი არის პოლიტიკოსი, გადაცემის ბოლოს ნიკა მელია, ნაციონალური მოძრაობის წევრი, გლდანის მაჟორიტარი დეპუტატი, გადაცემის მეორე ბლოკში აკაკი ასათიან ტრადიციონალისტთა კავშირის თავმჯდომარე, ტრადიციონალისტთა კავშირი მონაწილეობს ამ არჩევნებში და დავინტერესდით რა როგორია მათი გეგმები და რა საპირებენ ისინი და გადაცემის პირველ ბლოკში ლევან სამუშია ლელო საქართველოსთვის დიდუბე ჩუღურეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი და არმაზ ახვლედიანი ევროპული საქართველოს წევრი ახლა შეერთებული წევრი და ბათუმის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი თუმცა ამ შემთხვევაში თქვენ სოლქებზე არ გესაუბრებით დღევანდელ გადაცემაში მადლობა პირველ რიგში მონაწილეობისთვის და მოდით ვისაუბროთ იმ პროცესზე რაც ვითარდება ხო ჩვენს თვალწინ არის სხვადასხვა კერები დაპირისპირების ქვემო ქართლში, მარნეულში, ბოლნისში, გლდანულაში, რეგიონებში ბევრგან ოპოზიცია ხელისუფლებას ადანაშაულებს პროვოკაციებში, მაგალითად ქვების როლაში, ნიკა მელია და ასე შემდეგ. თუმცა ხელისუფლება ამ ყველაფერს ნაციონალური მოძრაობის პროვოკაციას უწოდებს. როგორც წესი, ბატონო არმას თქვენ კითხავთ პირველ რიგში, რამდენად მწვავეა დღევანდელი ვითარება და როგორ აღიქვამთ თქვენ ამას, როგორც რაღაცის დასაწყის თუ ეს არის რაღაც ერთეული ინციდენტები, რაც არ ღირს, რომ მაინც და მაინც დრამატულად აღვიქვათ. დიდი მადლობა საღამო მშვიდობის. რა თქმა უნდა, დასაწყისია სამწუხარო და ძალიან დრამატული გზის, რომელიც ოცნების მართველობის ავტოპორტრეტია ფაქტობრივად. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ოცნება ახლა გაემეორებს იმას, რაც გააკეთა 2016-ში საარჩევნო პერიოდში, ოღონდ გაასმაგებული, გაათასმაგებული ძალით. ჩვენ უკვე ვხედავთ ნიკა მელიაზე და სხვებზე ნასროლი ქვები, შეურაცხყოფა. ეს, რა თქმა უნდა, შეიძლება გამოიძიოს, ან ვერც გამოიძიოს ჩვენმა პროკურატურამ, მაგრამ რა გამოძიება ჭირდება იმას, რომ ამ ყველაფერს, ამ ძალადობას ახალისებენ ოცნების ხელმძღვანელები. როდესაც ბატონი კობახიძე გვმოძღვრავს ეკრანიდან და გვეუბნება, რომ ოპოზიცია, ეს არის გასანადგურებელი, მოსასპობი, რამ, აი ამ სიტყვებით როცა მიმართავს საზოგადოებას, რა თქმა უნდა, ეს არის წახალისება იმ ადამიანებისთვის, რომლებიც მზად არიან ნებისმიერ მომენტში ქვა ესროლონ ოპონენტებს, მიაყენონ შეურაცხყოფა. მე იმის თქმა მინდა, რომ ძალადობა წახალისებულია, ხელშეწყობილია ოცნების მართველობის მხრიდან. ანუ არმას, ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეს არის რაღაც ცენტრალიზებულად დავალების დონეზე, თუ შეიძლება ეს იყოს უბნებში რაღაცა თვით შემოქმედება, ვიცით ხო, იქ არიან დაინტერესებული პირები, ვინც ვთქვათ კონკრეტული კანდიდატების შტაბებში მონაწილეობენ და ხანდახან არის ხოლმე რაღაცა ინციდენტები, ხო? და თვითშემოქმედება გამოირიცხება. ეს არის ბრძანება ზევიდან. დიახ, თვითშემოქმედება გამოირიცხება მაშინ, როდესაც არის ერთმნიშვნელოვნად გამოხატული პოზიცია, რომ ნებისმიერი, ვინც ამას ჩაიდენს, დაისჯება. მაგრამ როცა ოცნება კი არ ჯის, არამედ ყველანაირად ახალისებს და ამ ადამიანებს შეიძლება ეკრანიდან მაღალ მატერიებზე ესაუბრება, რომ ასე ნუ მოიქცევითო, როგორც დღეს ბატონმა მდინარაზე თქვა, ჩვენ ყოველდღე თათფირს ვიწყებთ იმით, რომ მოუწოდებთ ჩვენს მომხრეებს არ იძალადოთო. ერთი მხრივ მდინარაზე ამაზე საუბრობს, მეორე მხრივ კი მდინარაზის და ბევრი პარლამენტარის ესეთი ერთგვარი კერპი კობახიძე მოუწოდებს პირდაპირ ვიმეორებ წულკიანთან, რომელიც პარტიულ სიაშია და სხვებთან ერთად, რომ იძალადონ. რაში გამოიხატება ეს მოწოდება? რა მოწოდება ეს? პირდაპირ მოწოდება არ მახსენებს. არა, სწორედ რომ პირდაპირი მოწოდებაა, მე დავაზუსტებ. პირდაპირია ვინაიდან კობახიძე და სხვები აცხადებენ, რომ ეს ოპოზიცია არის საზოგადოებისთვის, ქვეყნისთვის ტრულად განწყობილი ძალა და ჩვენ უნდა ჩამოვიცილოთ ეს ანომალია. აი როცა შეგვიძლია პოლიტიკური რიტორიკის ნაწილად ჩავთვალოთ და შეგიძლიათ, მაგრამ მე როგორც ამას იყენებენ ნებისმიერი ხელისუფლების მიერ პოლიტიკის თეორიის და პრაქტიკის მცოდნე, თანაც ოცნების მცოდნეც იმავდროულად გეტყვით, რომ ეს სულაც არ არის პოლიტიკური რიტორიკა, არამედ ეს არის მიზანმიმართული
შეტყობინება, წაქეზება ერთი მხრივ და მეორე მხრივ თქვენ სწორად დასვით შეკითხვა თავიდან. არის თუ არა ეს დასაწყისი? რა თქმა უნდა დასაწყისია, იმიტომ რომ ჯერ სათხართ, თუ კი 2016-ში, 18-ში საპრეზიდენტო არჩევნების წინ, ეს ხომ ყველამ კარგად ვიცით, ოცნებამ გამოიყენა კრიმინალურ, მაფიოზური და ყველა სხვა ტიპის ანომალიური შესაძლებლობა, რესურსი, რაც კი მას გააჩნდა, იმისთვის, რომ დაეშენებინა, ეძალა და ახლა ის ამას გააკეთებს, ოღონდ გააკეთებს, ვიმეორებ, გაათასმაგებული ძალით. კარგი, ბატონ ლევან, დღეს სამართლიანმა არჩევნებმა გამოაქვეყნა ანგარიში და ბევრი ფაქტია მოყვანილი, მათ შორის ლელოს ფაქტები. ჩემ სამანჟიტორ ორგში გახსნეს სეზონი თავდასხმების. კი ბატონო, და შემდეგ აქ მოხსენიებულია ლელოც საქართველოს წარმომადგენლები, როგორ აღნიშნავენ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, რომ მათი ლიდერებისა და წევრების მიმართ ხორციელდება თვალთვალი მათ შეხვედრებზე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების დასწრებაზე, რაც უხერხულობას უქმნის მათ მხარდამჭერებს. ასევე არაერთი ინფორმაცია ვრცელდება იმაზე, რომ ადამიანებს პირადი ცხოვრებით აშანტაჟებენ და ასე შემდეგ. თქვენ რა შეგიძლია თქვათ უფრო კონკრეტულად, გასცდა უკვე ეს ყველაფერი რაღაცა ლოკალური ინციდენტების მასშტაბს? ფაქტებით გელაპარაკებით, რაც მე გადამხდა დიდუბე ჩუღურეთში, ზუგდიდში თუნდაც და რაც ჩვენს ხარდაჭერებს ყოველდღე ამ შემთხვევაში ამ უკანობებს ეჩეხებიან. პირველი, რატო ხდება ეს? ხდება იმიტომ, რომ ხელისუფლება გრძნობს უკვე, რომ გარდაუვალია დამარცხება. იმასაც გრძნობს ხელისუფლება, რომ ამ ყველაფერს აკვირდება ჩვენი დასავლელი პარტნიორები, მაგრამ გამოსავალს ვერ ხედავს და ამით ცდილობს ამომრჩევლის ნების შეცვლას და დაშინებას. მაგრამ ეს უბრალოდ წარმოუდგენელია, მას ეს არ გამოუვა. 31 ოქტომბერს საქართველოს მოქალაქეები მშვიდობიანად ქართულ ოცნების ხელისუფლებას საარჩევნო გზით, საარჩევნო ყუთებთან დაასრულებენ. ახლა რაც შეეხება ნინო, ასე მოკლედ და გადაჭრით. გადაჭრით გეუბნები და ერთ ორ ეთერში მაქვს ნათქვამი და ეს ეთერი დღევანდელი ეთერი პირველში გაიხსენე. ახლა რაც შეეხება კონკრეტულ ფაქტებს მინდა გითხრათ. არის შეფასება, აი მაგალითად დღევანდელი, ბოდიშ შეგაწყვეტინებთ, მარნეულის ინციდენტი რო ავიღოთ, ხო, დღევანდელი თქვენ არ მონაწილეობდით უშუალო თამაში თქვენი პარტია, თუმცა ვერსიები არის სხვადასხვა, ცესკოს ვერსია არის სხვა, ნაციონალური მოძრაობის ვერსია არის სხვა. რომელიც ინციდენტია, ბევრი ინციდენტია ყოველდღე უკვე. აი მაგალითად დაპირისპირება რომ მოხდა ცესკოს თანამშრომლებთან, ცესკოსთან დაკავშირებით, აი მაგალითად ქართულ ოცნება ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ცესკოს სალკო კომისიის შენობასთან მივიდნენ, რომლის მიმდებარე ტერიტორიაზეც არის ქართული ოცნების შტაბი და შეურაცხყოფის ფონზე აპირებდნენ შტაბის წევრების პროვოკაციას წამოგებას. ანუ ასეთი ინტერპრეტაცია აქვს ხელისუფლებას და უნდა თქვათ ხოლმე, მე ვიტყვი, ბოდიში ერთ რეპლიკას ვიტყვი, ოცნებამ განაცხადა, რომ ეს დებატებში არ ივლის არჩევნებში. აი მაგასთან დაკავშირებით მინდოდა მე საუბრად და ზოგადად. ჩვენ მოიხსენიეთ ხოლმე ჟურნალისტები მათ პოზიციას. არ დავზარდებით ასე. ახლა რა შეეხება კონკრეტულად ზეწოლის ფაქტები, ნუ ჩემთან ოლქში ადამიანი ცემეს და ბრალდებული ერთი ადამიანი ტვინის შერყევი და კონკრეტულად იმასთან დაკავშირებით, თუ რატო იყო ლელოში და რატო იყო ჩემი შტაბის წევრი, აქტიური წევრი, შემდგომ იყო უფასო სასადილოს შეწყვეტა და სოციალური დახმარების შეწყვეტაზე საუბარი. ეს ჩემ ოლქში მოხდა, დიდუბე ჩუღურეთში. ეს არის მასობრივად თუ არის ეს? მოდი ჩამოგიტყვით. შემდგომ რამოდენიმე დღის შემდგომ ვიყავით ზუგდიდში მე და მამუკა ხაზარაძე, სადაც აიპის ბიბლიოთეკის დირექტორები მოგიქციეს, აი პირდაპირ ასე შეგვეთქვა და მოაშვება ამ ახლა თავისით მოვიდა ის ხალხი, როგორ გონიათ? სკოლის, რა ქვია, სპორტსკოლის თანამშრომელი, ბიბლიოთეკის დირექტორი და სხვადასხვა თანამდებობის პირები. ცდილობდნენ შეხვედრის ჩაშლას პირდაპირ გეუბნებით, ხო? აი ეს არის პირდაპირ მიზანმიმართული ქმედება ქართული ოცნების ხელისუფლების მხრიდან, რომ ოპოზიციონერები როგორმე წყობიდან გამოიყვანონ, ჩვენ წყობიდან ვერ გამოგვიყვანონ. ჩვენ გამოიყვანეთ. ჩვენ ადგილებზე არის აი რაღაცა დუღილის ტემპერატურა შეიძლება მაგალითად და იგივე კითხვა მექნება ბატონ არმასთან. ეს რომ რაღაც გარდამტეხი მომენტია, ყველა გძნობს. თუ როგორ გონიათ ნინო? რიგითი მხარდამჭერები, ადამიანები, ანუ როგორ გონიათ? ხელისუფლება ან უნდა წავიდეს, ან უნდა დაარჩეს, მოკლედ რაღაცა იცვლება, უნდა შეიცვალოს, ხო? როგორ გონიათ? დიდუბე ჩუღურეთში, ზუგდიდში, ბათუმში, სადაც კიდე ბოლნისში თუ სადაცა დუღილის ტემპერატურა რაღაცა ლოკალურად
ერთიან საქართველოში ვცხოვრობთ, ერთი სურათია, ხო? ერთი გაჭირვება, ერთი უბედურება მოიტანა ქართულის ხელისუფლებას. დუღილის ტემპერატურა კი არა და ემოციური ფონი არის მაღალი ზოგადად, პოლიტიკური დაძაბულობა და მე რატომ არ არის? ხდება რაღაცა ფეთქები. რატომ არ არის? ჩემს მხარდაჭერებში ეს ემოციური ფონი მაღალა, რატო არ გადადიან? ყირაზე მაქსიმალურად ყოველ დღე ვწდილობ და ინციდენტზე რაზეც გეუბნებოდით, მაგალითად კიდე გეუბნებოდით მარნეულზე. აი მაგაზე მინდა ვთქვა ახლა, მივალ ნაციონალურ კი არა და ოცნება ამბობს რომ შევარდნენ და შემოახიეს ცესკოს თანამშრომელს მაის სური და ასე შემდეგ ნაციონალური მოძრაობა მოს რა არა უბრალოდ აქციას მართავდნენ და ასე შემდეგ ზოგადად როცა დაძაბულობა ამ ხარეებს შორის იქნება აი ეს ინციდენტები არ არის ისეთი ორგანიზებული როგორც ბატონმა არმაზმა თქვა არა როგორ არ არის ორგანიზებული თქვენ წარმოგიდგენიათ რომ ეს ორგანიზებული არ არის და ორგანიზების გარეშე ხდება არ ხდება ჩვენ წინა ორგანიზების ფაქტები არ ვიცით იაკერზაიას ფაქტი კი არა ნინო იაკერზაიას ფაქტი კი არა მარა საფირმო ნიშანი ქართული ოცნების ხელისუფლების ადამიანი სანამ ცუდად გახდებოდა და გარდაისრულობდა პირდაპირ საუბრობდა რომ ზეწოლას ახორციელებენ ჩემზეო მეორე ტურშიო მასწავლებელი დამსახურებული ადამიანი და გარდაიცვალა ის სისხლის სამართლის საქმე ნინო შეწყვით ეს და რა გვიწეს სიჩქარის ისრაფით მოიარა არარსებული ვიღაცა ბერია სახელი დარეგისტრირებულმა წერილმა ანონიმში კის რომელიც საერთოდ ავტორიც არ ყავდა იმ წერილმა რომელიც არ ფიგურირებს საერთოდ ბაზაში არ არის ესეთი ადამიანი საქართველოში ამ წელს ამ რიცხვში დაბადებული და იმის ისა მინისტრმა გაცა ბრძანება და იმის საფუძველზე ეს ადამიანი განთავისო თქვენ ბრძანებით რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები ლაპარაკობენ იმან დამარტყა იქიდან წამოვიდა ერთ მარტო ფაქტს გაახსენე პროვოკაციაზე საუბრობენ გიგი უგულავას ბრალი აქვს წაყენებული რომ სოფლიო თუ ევროპის ჩემპიონი ჯიუდოისტი ცემა ხო ჯერათ არა ხო და ამაზეა საუბარი ნუ ახლა ხო და მაგას ლაპარაკობთ აი ზოგადად გეუბნებით ხო როგორი სიტუაცია ну ყველაფერს ამათ ახლა საერთოდ ყველაფერზე მიდიან ყველაფერს ლაპარაკობენ ვინ როგორ დაიჯერებს ამაზეა საუბარი და დავასრულებ ну ჩვენთვის თავარი რა არის იცი ჩვენთვის თავარი არის რომ ჩვენი სათქმელი ჩვენი პროგრამა მარშალის გეგმა რაც აქვს სასამართლოს გეგმა რაც აქვს ყველასგან განსხვავებული გეგმა მივიტანოთ ამორჩევლამდე და ველაპარაკოთ ამორჩევ რაც არ უნდა პროვოკაცია მოახდინო ჩვენ ამ რელსებიდან ვერ გადაგვიყვანო ძალიან შვიდად მიუყვებით ბოლომდე გარმორიცხულია რომ ამათ მა რაც არ უნდა პროვოკაცია მოგვიწყონ მომიწყონ პირადად მე თუ ჩემი გუნდის წევრებს თუ ვინც არ უნდა იყოს რაიმე რელსებიდან გადაგვიყვანო და მათი თამაშის წესები გვათამაშონ გამორიცხულია გავიგეთ ბატონო არმას თქვენ პოლიტიკურ პროცესში ხართ დიდი ხანია სხვადასხვა სტატუსით და მინიმუმ აკვირდებით ხო ამ ყველაფერს და წინასარჩენო პერიოდში როდესაც აი რაღაც რადიკალური ცვლილებები იგრძნობა ხოლმე და რადიკალური დაპირისპირება პოლიტიკური მართლაც რაღაცა ზღვარზე ადის ლოკალურადაც არის ხოლმე ესეთი ამბები დღესაც იქნება უბრალოდ ემოციები არის ძალიან მაღალ დონეზე ხო ძალიან პოლიტიზირებულები ვართ და კვლევებიც აჩვენებს რომ მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი აპირებს არჩევნებზე მისვლას ეს არ არის ჩვეულებრივი არჩევნები არ იქნება ალბათ მეთანხმებით ხო ამაში სადაც მოსახლეობის 55% შეიძლება მივიდეს ან თუნდაც 59 რატომღაც გონია და კვლევებიც აჩვენებს რომ აქტიობა იქნება ძალიან მაღალი იქნება უბრალოდ ყველანი ვართ ჩართული ამ პროცესში და აი ამიტომ არის ეს დაძაბული ატმოსფერო ზოგადად საქმე ისაა რომ ჩართული ვართ და რატომ ვართ ჩართული ასე ემოციურად აი ეს კითხვა არის ვფიქრობ მნიშვნელოვანი ვართ იმიტომ რომ პირველი საზოგადოების ძალიან დიდმა ნაწილმა გააცნობიერა რომ 2012-ში სამართლიანობის სამართლის სიმართლის დამოუკიდებელი სასამართლოს ნორმალური ცხოვრების დაპირებით მოსული ოცნების ხელისუფლება 8 წლის თავზე იმასაც კი ვერ ახერხებს რომ ახსნას რატომ ჩაუვარდა ეს ექსპერიმენტი ეს წამოწყება ერთი მხრივ მეორე მხრივ თქვი და გავემეორებ რამდენი ქვაც არ უნდა ესროლონ ოპონენტს პირდაპირ თუ გადატანით იმნიშნულობით მაგრამ მე ახლა ვსაუბრობ პირდაპირ ქვის როლაზე ამაზე შეუდარებლად უფრო მძიმეა ის სრულიად დრაკონული ანომალიური გარემოცვა რომელიც სუფევს დღეს საქართველოში იცით რა გულისხმობ გულისხმობ კლავაც ოცნების ტროლების და ბოტების ფაბრიკას თქვენ ხო კარგად იცით ყველამ რას არ კადრულობს ეს ანომალიური მანქანა ეს ხომ ნიშნავს იმას რომ ყველაფერი ოცნების მიერ წახალისებულია და ივანიშვილის ფულით დაფინანსებულია მეორე მხრივ ან რომელიმე მისი პარტნიორის მე არ ვიცი ზუსტად ვისი ჯიბიდანაა ამ წუთას ამას მე ვერ გავარკვევ მაგრამ ხომ ფაქტია რომ უზარმაზარი თანხა იხარჯება აი ამ უკანონო ანომალიური
მანქანის ფუნქციონირებისთვის. მეორე მხრივ, მესამე ვთქვი და არ დავიზარებ, რომ გავიმეორო. პარლამენტის ყოფილი სპიკერი, ოცნების ფაქტობრივად მთავარი სახე, ირაკლი კობახიძე, თეა წულუკიანი. Დღეს უკვე ის აღარ არის, ხომ იუსტიციის მინისტრი თუ? დღიდან აღარ არის უკვე, იმიტომ რომ კამპანიაში ერთობა აქტიურად. იუსტიციის ყოფილი გუშინ კიდევ მინისტრი, ვიცე-პრემიერი და პარტიული სიის თავში მყოფი იურისტი, ევროპის სასამართლოში ნამუშევარი, მე ის იგავიცანი ადამიანი ერთი და მეორე. რა ლექსიკით საუბრობს? აი, მხოლოდ ეს რომ გავარჩიო, დღეს ვიტყვით რომ შავადაა საქმე საქართველოს და ამაზე რომ სიძის მეორე სიცოცხლის შთამბერავი თავარი ეგ არის და ამ სასამართლოში წულუკიანი. ეთანხმებით, აი, ყველაზე მძიმე მემკვიდრეობა რაც დატოვა სააკაშვილმა, ამათ როგორც ესტაფეტა, აი ესე აიტაცეს და ამით ამაყობენ ლამის, რომ ჩვენ ყველაფერი დავალაგეთო. გახარია, რომელიც იმენით გვესაუბრება ჩვენ, აი ბათუმელებს იცით რა გითხრა, სულ ცოტა ხნის წინ, ბათუმის ჩამოშიტო, ხო? დავასრულოთ ეს ფულის კეთება და მივხედოთ ქალაქსო. წარმოგიდგენიათ, ეს რა აღიარება არის, ეს რა ანომალია? არა ბატონებო, ვერ დავასრულებთ. ახლა ამას ყველაფერს თქვენ საპასუხოთ ვამბობ, რომ ემოციური იქნება ფონი, აბა რა იქნება? ბათუმი გაატყავა ოცნების ხელისუფლებამ. თუ კი სააკაშვილის დროს კორუფცია ნამდვილად იყო და ეს იყო მაინც როგორც ამბობენ ელიტარული კორუფცია, დღეს ამაში თავითაა ჩარგული თავიდან ბოლომდე, აი ფაქტობრივად ბოლო თანამშრომლამდე, ვინც ამას კადრულობს, ხადია. ხდებით და ეს ყველაფერი წახალისებულია. მე არ შემიძლია არ გამოვიყენო თქვენი ეთერი და არ გითხრათ, იქნებ არჩევნების შემდეგ თქვენ გქონდეთ შესაძლებლობა რომ ამ თემას დაუბრუნდეთ. გაგიგიათ ალბათ თუ ნამყოფი არ ახართ, ორი უმშვენიერესი კურორტი არსებობს აჭარაგურის მთათა სისტემის, ეს არის ბახმარო და გომის მთა. თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ რა ხდება იქ, როგორ დაატაცებინა ოცნების ხელისუფლება ხალხს მიწები. აი გესმით რას ვამბობ? იქ მიწა იცით რა ღირს? $100 და მეტი კვადრატული. თქვენ წარმოგიდგენიათ რა გარიგებასთან გვაქვს საქმე? არ გვაქვს კონკრეტულად და ვერ ვისაუბრებთ ამაზე. მე ფაქტები მაქვს პირდაპირ გეტყვით. ბათუმში უკანონო მშენებლობების მიღმა რადგას სუსი ადგილობრივი ხელისუფლება და ცენტრალური ხელისუფლება და ამას უკვე ისეთ ბათუმში ბოლოს როდის იყავით თქვენ ნახეთ იქ რა მომავალობა ბათუმში და უბრალოდ სიმართლე გითხრათ ახლა ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ მე მიკვირს იქ რაღაც 50 სართულს 80 და 100 სართულიან შენობები რო შენდება აი ყველა ერთად რო შევფიქრობ ხოლმე მეც მაქვს ბინა ბათუმში და ფიქრობ ხოლმე ჩემი ბინის გარშემო რო უყურებ ყველა რო ერთ მართლაც შესახლდება იმ კორპუსებში ეს ერთი სწორი მანქანის გავლა გამორიცხულია მე მგონი ფეხითაც ვეღარ გავლა შეუძლებელი იქნება სწორედ ასეა მაგრამ ამის მიღმა რა იმალება ამის მიღმა იმალება აშკარა კორუფცია რომელშიც თავითაა ჩაფლული ყველა თავიდან ბოლომდე რომელსაც ფარმელობს ივანიშვილი და აი ამ კორუფციის შედეგად შემოსული ფულით ამ გარიგებებით ბიზნესთან მე რეკვებება ოცნება პირდაპირ თუ ირიბი დაფინანსებით და თქვენ გინდა ჩვენ გითხრათ ახლა ოპონენტებს ოცნების რომელიც ოპონენტებს კი არა მტრებს გვეძახის გვემუქრება განადგურებით რომ იმის არალეგალურ ფულს ჩვენ შეიძლება როგორღაც შევედაოთ იმით რომ მაგალითად მე ბათუმში რამდენიმე დღე ოფისი იცით რატომ ვერ ვიპოვე შენობა ვინც კი გაიგებდა რომ ოპოზიციის წარმომადგენელი ხარ უარს გვეუბნებოდა თქვენ ხდებით რაზე საუბარი ანუ მოვიდა ისევ ეს დრო ანუ კი არ მოვიდა ეს დრო მოსულია გაგახანიანი მე პირდაპირ რომ ეს დრო დაგვიდგა და ამიტომაცა დავასრულებ ეხა თქვენს ძალიან კარგ კითხვაზე პასუხს ემოცია კი არაა უბრალოდ ხალხში საზოგადოება იმდენად შეწუხებულია და ხვდება რომ თუ ეს დარჩა თუ ეს კლავ დაფირჩა ну აქ უკვე გამოსავალს ვეღარ ყოლოთ ამიტომაც ჩვენ ყველა მზად ვართ რომ 7-ად ვიყოთ მაგრამ 31-ში უთხრათ ივანიშვილს და დავამატებ ივანიშვილიზმს რომ დრო თქვენი ამოიწურა. მადლობა. ხო, სექტემბრის თვეში ეს ამართლიანი არჩევნების ანგარიშს ვუყურებ თან და არის საკმაოდ ბევრი ფაქტები დაგროვილი, არ ვიცი ფიზიკური დაპირისპირებები მარნეულში, ბოლნიში, თბილისში არის ძალიან ბევრი ფაქტი, დმანისში, ზუგდიდში, თბილისში ისევ დმანისი, ანუ ზეწოლა მუქარა ხელშეშლა, გორი, გარდაბანი, თელავი. მოკლედ ძალიან ბევრი ფაქტები აქვს მოყვანილი ამ ორგანიზაციას, რომელიც წლებია მუშაობს არჩევნებზე, მის შეფასებაზე და მან იცის
გაზუიადების გარეშე და სწორად მუშაობა, თუმცა ბატონო ლევან, თქვენ მინდა კითხოთ და შემდეგ ბატონი არმაზის აზრის მაინტერესებს ამ თემაზე. ძალიან დიდი ყურადღება ამ არჩევნების მიმართ და მთელი მსოფლიო არა თუ პასიურად აკვირდება ამ ამბავს, არამედ მოუწოდებენ კიდევაც საქართველოს ხელისუფლებას მუდმივად რომ ჩაატაროს სამართლიანი და წესიერი არჩევნები. ასეთ ფონზე ცოტა ძნელი დასაჯერებელია რომ ხელისუფლებამ გაბედოს, გარისკოს, მოდი ასე ვთქვათ, რომ აი ასეთი ინციდენტები წაახალისოს, იმიტომ რომ ამის ფასი იქნება ძალიან მაღალი. ამიტომ ჩდება კითხვა, აი ის კითხვები, რომელიც მე აქამდე დავსვი, რომ იქნება ეს მართლაც რაღაც ლოკალური ინიციატივებია, თქო, არ ვიცი მართლა. ვთქვათ, როგორი იქნება დასავლეთის შეფასება მხოლოდ აი ამ ფაქტებზე, რაც უკვე არსებობს და საკმაოდ ვრცელი გასკვნა თქვენი აზრით. მე ერთხელ თქვი დასაწყისში და გავიმეორებ იგივეს. განა ქართულ მოვლენებამ არის ის, რომ დასავლეთის მწვავე რეაქცია იქნება. მაგრამ ქართულ მოვლენებამ ის იცის, რომ საქართველოს მოქალაქეებს გადაწყვეტილება უკვე მიღებული აქვს, ისინი ხელისუფლებაში ვერ იქნებიან. ამიტომ ქართული ოცნება მიდის ვაბანგზე. ამიტომ აკეთებს ქართული ოცნება ამ ყველაფერს, თუნდაც დასავლელი ჩვენი მეგობრების, პარტნიორების, ნეიტრალური უცხოელი დამკვირვებლების თვალზე. იმიტომ რომ თვითონ ფიქრობს და მისი ბუნება ძალადობრივია და აი ამ ძალადობრივა ბუნება, ბუნებრივია უკვე იფეთკან ბოლო დღეებში, დღე არ გავამნახულობთ ამ ყველაფერს, ხო? ანუ ისინი ყუყურებენ ჩვენ ამ შემთხვევაში კარგად მოვიქცევით და სწორად. უკვე გადაწყვეტილება მიღებული აქვს საქართველოს მოქალაქეებს და კარგავთ ხელისუფლებას და ეგე ასე ცალსახად არის ამ ყველაფერი. ცალსახად გეუბნები და მაგას ნახავთ. მე არც რა გაძლევთ ამის განცდას. მაშინ მე გეთქვით რამაზეს, თუ გაინტერესებს რა გაძლევთ, დიახ, თუ გაძლევთ. კი ბატონო, რა მაძლევს ამის განცდას. მე ვარ დუბეჩი ყურეთის სოლში მაჟორიტორობის კანდიდატი დღეში. ასობით ადამიანს ხვდები კარდაკარ. მათი განწყობები. ერთი სული აქვთ, როდის სუბიექტურია, ანუ თქვენ ხო ვერ შეხვდებით 100%-ს, თქვენ ხვდებით რა. მოდით ასე გეტყვით რა. ყველა ერთ კუჩას გავდივარ თავიდან ბოლომდე, ნუ ახლა 100%-ის პრეტენზია არა მაგე შეიძლება ადამიანურ ძალებს აღემატებოდეს, მაგრამ მე გეუბნებით რა სურათი ადამიანებს ერთი სული აქვს, როდის მოვა 31 ოქტომბერი და როდის საარჩევნო ყუდებთან მშვიდობიანად გაისტორებენ ქართული ოცნების ხელისუფლებას. ნინო, წარმოუდგენელი გაჭირვება. ათობით მილიარდი ვალი აქვს ქართული ოცნების ხელისუფლებას აღებული და საწავიდა ხალხო ეს ვალი. ეკონომიკა უკან მიდის. ეს თუ ცხვისი და ვიღაცები ჯიბეებში კონკრეტულად არ დაილექა ეს ფულები. მაშინ საწავიდა ეს აღებული კრედიტები და ეს ვალები. და მთავარი, თუმცა ნახეთ, შეამოწმეთ. კორონა ვირუსის პანდემია ისეთი რამ არის, რომელთაც ნინო, მე ვლაპარაკობ 2012 წლიდან მოყოლებულ ზახა, რას ჩამოწეს, ნინო? რას ჩამოწეს, ნინო? ის რომ ეკონომიკა ვითარდებოდა უბრალოდ და კორონა. ნინო, ნინო, რა ვითარდებოდა? გავაკეთოთ თავსოფლიოშია ეკონომიკური კრიზისი, ხო? ნინო, ბოლო სამთვეში აღებულ ვალებზე კი არ გეუბნებით. ათობით მილიონია აღებული 2012 წლიდან მოყოლებული. რა კორონა ვირუსი აქვს საუბარი საერთოდ? რის კორონა ვირუსზე საუბრობ? ვერ ხედავთ ისა რა ქვია ტაბლოებზე რა ხდება? რატო ხდება ეს სიტუაცია? იმიტომ რომ ქვეყანაში არის მოშლილი ინსტიტუციები, სასამართლო ქვეყანაში არ აგვაქვს. ელემენტარულს გეტყვით. TBC ბანკზე რო განახორციელეს კიბერშეტევა, აი მარტივი გამოსაძიებელი საქმე გვინდა, სულ ერთი წამი მჭირდება და გეტყვით. კონკრეტული IP მისამართია ცნობილი. საიდან ვინ განახორციელა შეტევა TBC ბანკზე? რა ჭირდება ამას? ნება ჭირდება პოლიტიკური, ხო? სასამართლოზე საუბრობთ, ხო? სასამართლოზე საუბრობთ. სასამართლო არ არსებობს. აქ ერთ კლანზე კი არა საუბარი. კლანია როგორც სასამართლოში, როგორც პროკურატურაში, ისევე ყველა სფეროშია კლანი. ეს არის ქვეკლანები და ერთი დიდი კლანის მართველი ყავს ამას ბატონი ივანიშვილის თამადო მეტაურობით, რომელიც არის სოლოვკის გორაზე გამაგრებული. აი ეს არის აქტუალური. ქვეყანაში ინსტიტუციები აღარ არსებობს. მოკლეს ინსტიტუციები. დაასრულებს ინსტიტუციები. თავარი, რაზეც საუბრობენ ხოლმე ბოლო პერიოდში, არ ვიცი რამდენად აქვს საფუძველი ამ რიტორიკას, ან არა აქვს. ჩემი პირადად აზრი ცოტა განსხვავებულია და მე ვთვლი, რომ ამ არჩევნებზე გვაქვს მრავალფეროვნება, რაც საინტერესოა. თუმცა მუდმივად გვეუბნებიან ხოლმე იმას ამ სტუდიაშიც, მათ შორის სკეპტიკოსები და არა ხელისუფლების მხარდამჭერები, რომ ოპოზიცია ვერ სთავაზობს ალტერნატივას მოსახლეობას და მიუხედავად იმისა, რომ არის ძალიან მძიმე ვითარება, ეკონომიკური პრობლემები სახეზეა, ხა სულ არ ვილაპარაკოთ, მართლა მაღაზიაში რო შეხვალ ფასებს შეხედავ, ლარ შეხედავ და კიდე მე საკუთარ საფულეში რო ჩაიხედავ, ნუ ამას მე მგონი ძალიან ბევრი. და კობახიძემ ლარს დახმარება ჭირდება, ხო და მე იქით დახმარება. ხდება ამას, ეს არის. ოდიში
და გვეღადავებიან, აი გვიგდებენ. სუბიექტური აქმის დონეზეც უკვე ძალიან ბევრ ადამიანს აწუხებს ეს პრობლემა. თუმცა ბატონო არმას ეს მინდა კითხოთ და ჩვენ დასასრულში უნდა წავიდეთ, რომ ოპოზიცია ძირთად დაკავებულია საქმეების გარჩევით. Ну, არ ვიცი, კიდე გეუბნებით, ჩემი აქვით აქ მე პირადად ვერაფერ დრამატულ სამაში განსაკუთრებით. ვერ ხედავ როცა პარტიები გამათობენ და მიყვარს საერთოდ შეიძლება მე კამათი და ეს ჩემი პირადად პრობლემაა და არ ვიცი, მრავალფეროვნება მე მომწონს, მაგრამ რეალურად ისიც უნდა ვთქვათ, რომ ასეთ დროს ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებმა დაინახონ რაღაცა საყრდენი, რაღაცა გარანტია, რაღაც იმედი იმისათვის, რომ უარი თქვან იმაზე, რაც დღეს არის და რაც შეიძლება არ მოწონთ. დღეს ასეთ განცდას უტოვებს ოპოზიცია ამ მოქცევას. რაზეც და რამდენიც არ უნდა ვიკამათოთ ჩვენ ტაქტიკურ საკითხებზე, ვერცერთი მზაკრული ჩანაფიქრი ივანიშვილის ვერ გადაგვახვევინებს თავარი მიზნისკენ სავალ გზაზე ერთად და მტკიცედ სვლას. ჩვენ ყველა კარგად ხვდებით, რომ ნებისმიერი ჩვენი ვიწრო პარტიული ინტერესი არის მეორე ხარისხოვანი, მეათე ხარისხოვანიც, იმასთან შედარებით. როგორ უნდა დავიჯეროთ, რომ ამას ხვდებით, როცა აი მაგალითად ევროპულ საქართველოს და ნაციონალურ მოძრაობას სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლა აქვთ გამოცხადებული და თქვენი სტრატეგიული ინტერესიც, თქვენივე წევრები ამბობენ, რომ არ არის საერთო. ანუ მიხეილ სააკაშვილს უნდა მისი პარტიის გამარჯვება და ძალაუფლებაში დაბრუნება, თქვენ ამბობთ, რომ გინდათ მრავალპარტიული კოალიცია. Ну, რა უკეთესია ეს გადაწყვიტოს ქართველმა ხალხმა, რა არის უკეთესი? კოალიცია თუ ერთპიროვნული მართლობა თეორიულად და პრაქტიკულად, მაგრამ ახლა მე იმის თქმა მინდა, რომ მიხეილ სააკაშვილს აქვს მისი ავტორიტეტი, მისი გავლენა, მაგრამ გადაწყვეტილებას მიიღებს არა მიხეილ სააკაშვილი, არა რომელიმე სხვა ლიდერი, არამედ 31 ოქტომბერს ხუთთან მისული საზოგადოება, საარჩევნო ხუთთან მისული ჩვენი საზოგადოება და საზოგადოების შეკვეთა. აი ისეთი, რომ მიიღოს ოცნების საწინააღმდეგო გადაწყვეტილება, მას უნდა კონდეს იმედი, რომ მას უკეთესად მოუწყობენ ქვეყანას, ხო? ხო და აი ამაზეა საუბარი, რომ საზოგადოების შეკვეთა დღეს არის აღარ იყოს ერთპიროვნული მართლობა. ვისაც ეს ოპოზიციაში გვესმის, ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს შესაბამისად დაგვიფასდება და ჩაგვეთქლება 31-ში და მერეც ჩვენი საზოგადოების მხრიდან და ვისაც მანდამაინც აქვს ესეთი წარმოდგენა, რომ თავის ინტერეს, პარტიულ ინტერეს, ყველაფერი თავის ინტერესი უნდა ანაცვალოს ყველა სხვა ინტერეს, თუ კი ასეთები მაინც რეალურად აღმოჩნდებიან და მოდით ისიც ვთქვათ, რომ რიტორიკის დონე ერთია, მაგრამ პრაქტიკული გადაწყვეტილებებისა სხვა არის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ნაციონალურ მოძრაობაში არიან ხელმძღვანელები, ადამიანები, რომლებიც საბოლოო ჯამში არ გაითვალისწინებენ სააკაშვილის იქნება ეს თუ შეიძლება აღარც იყოს სააკაშვილის ასეთი მოსაზრება ხვალდაზეგ, რომ არ მოხდეს რეალურად ოპოზიციის შეკავშირება ერთი მიზნის ირგვლივ. ივანიშვილი, ანუ ნაციონალური მოძრაობა სააკაშვილის წინააღმდეგ შეიძლება წავიდეს და დაუპირისპირდეს მას. ჯერჯერობით არაფერი ამას არ მოასწავებს და სისფორმირებაც მე მგონი ზუსტად სააკაშვილის გემოვნებით ხდება. როდის შეიძლება მას დაუპირისპირდეს მისივე მხარდამჭერი საზოგადოება? ჯერ ასე კრიტიკულად საქმე საკითხი არ დგას, მაგრამ მე არ გამოვრიცხავ, რომ თუ კი კლავის სცენარი გამეორდა, რაც იყო წინა არჩევნების, არაერთი არჩევნების დროს, ამით დაზარალდება არამხოლოდ ნაციონალური მოძრაობა, როგორც პარტია და მისი მხარდამჭერები, რაც ყველაზე მთავარია და მე რაც მადარდებს პირდაპირ გეტყვით, დაზიანდება და დაზარალდება ქართველი ხალხი. იმიტომ რომ გამოდის რომ ამ ვიწრო პარტიულ ინტერესს შეიძლება გადაყვეს უმთავრესი რამ. საქართველოს გათავისუფლება კლანური, მაფიოზური, კორუფციული მართლობისგან, რომლის საფუძველში დევს ანომალიური რამ. რა არის ეს? და მეგეთყვით რამდენიც ჩვენი ერთობლივი ძალისხმევის თავარი ესეთი მიზანი. ჩვენ უნდა მოვახერხოთ და გავათავისუფლოთ ახალი მართლობის, კოალიციური მართლობის პირობებში საბიუჯეტო სივრცეში მომუშავე ყველა ადამიანი მართველი ძალის წნეხისგან. აი ეს რაღაცა გარწმუნდა უნდა გავაზროს რამ თავის თავად. აი აგერ ახლა წავიკითხე ახალი ინფორმაცია. აი აგერ არის მარნეულში
მდგომარეობა კიდევ ერთხელ დაიძაბა, ქართული ოცნების მხარდაჭერები, ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერებს და საოლქო კომისიის წევრს ლაშა ქვიფცევს თავს დაესხნა ნაცემი. აი ეს არის სამართლის საფირმო ნიშანი. აი ეს არის, აი ამაზეა საუბარი. ყველას დასდებენ ოპოზიციური წარმომადგენლებს პარტიის. რამოდენიმე დღის უკან თუ 20 დღის უკან ჩემი მხარდაჭერიცემე ტვინ შერყევით იყო. გაჩერდით, არ გამოგივათ მაინც არაფერი უბრალოდ და პასუხს აგებთ ყველა დამნაშავე, ვინც ამას აკეთებთ. ახლა მინდა ერთი მიმართვა გავაკეთო. ნინო, და უნდა დავასრულო. და დავასრულო. ნინო, თქვენ ხედავთ, რომ საერთოდ დებატებში არ მოდიან ეს ადამიანები, ხო? არა, ისინი ერთადერთხელ მიულენ დებატებში საზოგადოებრივ მოწყობილებას და შემდეგ არის. იმედია ოპოზიცია, არ ექნება ის პოზიცია, რომ ოცნება თუ არ ივლის ჩვენ არ ვივლით დებატებში. არა, მაგაზია რა საქმე, რაღაც ამიდა სულ 20 წამში დავასრულებ. კიდევ და კიდევ ყველა პრობლემა იქნება. კიდევ და კიდევ ყველა ეთერში ვამბობ, ნინო და თქვენთანაც ვიძახი. ჩემს ოპონენტს დიდუბე ჩუღურეთში ვიწვევ გია ვოლსკის დებატებში. ნუ გეშინიათ, გამოდით დაჯექით ცივილური ფორმებით საზოგადოებას ვესაუბროთ და მე დაგიმტკიცებთ, რომ თუ რა ჭაობში ჩაფალით ეს ქვეყანა. უბრალოდ ნუ წარმოუდგენელი რა ხდება. მგონია რომ არ მოვა ვოლსკი არც ერთ დებატებში, არც ერთ არხზე. არ შეიძლება ერთ ფაქტზე სადმე მოვა. ბილბორდებიდან გველაპარაკება ეს ხალხი, სურათებიდან გველაპარაკება. აი ისო ქალაქი და ქვეყანა ამაში ბილბორდებიდან. სურათ და გეუბნებით, ნინო, ვეუბნები ადამიანს. საზოგადოებას ხო მონაწილეობთ არა არჩევნებში, ხო? ჩვენი ხედვები ხო აინტერესებთ, არა? დაჯექი დებატებში, მოდი, მაგრამ არა გარბი, სალაპარაკო არაფერი არა აქვს ხალხთან. მათ ეთერში როგორ ჩანს ასე. სადაც უნდათ, როგორ იმაში რომელ ტელევიზიაშიც უნდათ. თვითონ აირჩიონ, მზადა ვარ მივიდე. არ მოდი. ოცნება თუ არ ივლის დებატებში, პრინციპში კარგია, როცა ყველა მონაწილეობს დებატებში, მაგრამ თქვენ ჩემს სუბიექტურ აზრს გეტყვით. აი მაგალითად დიდუბე ჩუღურეთში იმდენი საინტერესო კანდიდატია ოცნების მიღმაც, რომ ჩვენ სიამოვნებით გავაკეთებთ თქვენს დებატებს სხვა კანდიდატებთან ერთად და ტელევიზიაში მისვლის პრობლემა არ აქვს და არაზუსტებია თქვენთან. მე არ ვიცი რატო აირჩია ოცნება ამ სტრატეგია, მაგრამ ეს რომ წამგებიანია, როდესაც ის პოლიტიკურ დისკუსიის და პროცესის მიღმა აყენებს ფაქტურად საკუთარ თავს და მარტო ნუ რა არ ვიცი ხა იმედის რა ტოპშოუების და შალვარამიშვილის გადაცემის იმედზე რო რჩება, კი ბატონო ეს არჩევანია. აი ელემენტარულად რა პასუხი უნდა გამცეს სიდუხჭირეზე, რა პასუხი უნდა გამცეს სასამართლოზე, რა პასუხი უნდა გამცეს იმაზე, რომ ქვეყანა რუსულ რესურსებზე გადაიყვანეს და ელემენტარულად დიდუბესა და ჩუღურეთში არის კატასტროფული სიტუაცია. ამაზე რა პასუხი უნდა გამოვიდეს? და ზოგადად ქვეყანაში არა მარტო ვინახავს ასეთ სიტუაცია, ოპოზიცია ელაპარაკებს 4 არხზე და ხელისუფლება ელაპარაკებს 3 არხზე თუ 2 არხზე. ერთ არხზე იყოს. 2 არხზე ელაპარაკებს. მათთვის რომელიც საჭიროა, იმ არხზე იყოს. 20 წუთი მან ელაპარაკოს და 5 წუთი მე დამითმო. აი ამ პირობით უნდა დავასრულოთ ძალიან მოკლედ. როდესაც ხელისუფლება დებატების ნაცვლად გვთავაზობს ქვეფს, ძალადობას, შანტაჟს, ცილისწამებას, იმ ხელისუფლების დრო დასრულებულია. ჩვენ ამას ვნახავთ, იმიტომ რომ საზოგადოებას ეს ხელში ამოუვიდა უბრალოდ. იმათაც კი ვისი ხარდაჭერის იმედიც აქვს ოცნებას. სხვათა შორის გთხოვთ ამასაც მიაქციოთ ყურადღება. კარგი და ლევან, პირველი რასაც დავგეგმავთ იქნება ალბათ დიდუბე ჩუღურეთის დებატები და იმედია მოხალთ მიუხედავად იმისა, მიიღებს თუ არა ოცნებას. თეორიული შანსი მაინც იქნება ვოლსკი მოვიდეს და დაჯდეს. არ მგონია ჩვენ შევთავაზებთ აუცილებლად, თუმცა ის არ მგონია რომ მოვიდეს. აი არ ვიცი ბათუმს შევძლებ თუ არა, ბათუმს ავარაუდოთ ვერ გავაკეთებთ. თუ თქვენ ვერ გავაკეთებთ, მე მზად ვარ რომ ბათუმში ჩემი ოპონენტის ოცნების კანდიდატი შტაბში მივიდე და იქ იყოს ფუნდას დებატები. აი ხო უკვე პროვოკაცია. რატომ არის პროვოკაცია? რა ვიცი, რა გინდათ მის შტაბში. აბა მაშინ ის მოვიდეს ნეიტრალურ ტერიტორიაზე. აი მე კიდევ თავაზობ. მე კიდევ თავაზობ. როგორც კი მაგას გააკეთებ პროვოკაციაში დაგადაშავლოთ. მე კიდევ თავაზობ. ნინო, აი პირდაპირ გეუბნებით, მართლა გული გეუბნებით. ღია პასუხის გამოვით ვავ გეუბნებით. შეიძლება მუშაობ. ნახევარი საათი მანილაპარაკოს. შედეგად თორე რა საქმეა. ნინო, და ერთი წამინდა. გია ვოლსკის თავაზობ. ნუ დაიმალება. ნახევარი საათი თქვენი ლაპარაკე და მხოლოდ 5 წუთი მეყოფა მე. უბრალოდ არ დაიმ მალოთ გამოდი დებატებზე. ნუ შეგეშინდებათ. ეს არის ნახოთ, შეიძლება სამთავრობო არხებზე შედგეს დებატები. სადაც უნდა რომელ არხზე უნდა. მონაწილეობთ, მაგრამ ჩვენთან რომ ნამდვილად ლად არ მოვლენ ეს ვიცი, მაგრამ ჩვენ მაინც გავაკეთებთ დებატებს. მადლობა გაცემ. მადლობა თქვენ მოწვევისათვის. სამაზახლებდნენ ლევან სამუშია. დავრუნდებით რეკლამის შემდეგ აკაკი ასათიანთან ერთად. ჰილარი კლინტონისა და ბრიტანეთის პარლამენტის მიერ აღიარებული იუსტიციის სახლი.